შვიდი არასამთავრობო ორგანიზაცია რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს გაუქმებას ითხოვს. სამოქალაქო სექტორის შეფასებით ორგანიზაცია რელიგიურ დისკუსიებს აფერხებს და იგი მხოლოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინტერესებს ატარებს. უფრო მეტიც მიაჩნიათ, რომ სააგენტოს კონტროლის ძირითადი ინტერესი არის მუსლიმი თემი და მათი დევნა წლებია გამიზნულ ხასიათს ატარებს. Თემა აქტუალური განსაკუთრებით მას შემდეგ ახდა, როდესაც სოფელ ბუკნარში რელიგიურ ნიადაგზე დაწყებული კონფლიქტი უმართავ პროცესში გადაიზარდა. გამარჯობა, მე ჟურნალისტი სულხან მესხიძე ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემა პოზიციას. კვირის მთავარ თემებზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე ვნახოთ რეპორტაჟი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა მოამზადა. Religious საკითხთა სახელმწიფო სააგენტო ქვეყანაში 2014 წლიდან მოქმედებს. Რამდენიმე პუნქტიან ფუნქცია შორისაა რელიგიური კონფესიებისთვის ზარალის ანაზღაურების მიზნით გამოყოფილი თანხების განკარგვა. Ჰქონდა და აქვს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიზანი: რელიგიურ კონფესიებს შორის კონფლიქტები მართოს და ურთიერთობები დაათბოს. Რა სამუშაო გასწია შექმნიდან დღემდე სააგენტომ, დღეს არავინ აჯამებს. Საუბარს ყველა გაურბის, მათ შორის წარმომადგენელი აჭარაში, აბესალომ ასლაინძე. Ისევე როგორც 2014 წელს, დღესაც ბევრი ფიქრობს, რომ საკონსულტაციო საბჭო მხოლოდ ბუტაფორიულად შექმნილი ორგანიზაციაა და იგი სხვადასხვა აღმსარებლობის ადამიანებს შორის მშვიდობის დამყარებას არ ემსახურება. Მაგალითად, მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარეს მიაჩნია, რომ სააგენტო სუსის მიერაა შექმნილი და მისი მიზანი ერთია: აკონტროლოს რელიგიური ორგანიზაციები. თავიდანვე იყო და განსაკუთრებით თავიდანვე ჰქონდა ჩვენ განცხადები როგორც მუსლიმთა კავშირის, ასევე მუსლიმ ორგანიზაციებს და სხვა ორგანიზაციებსაც ეჭვი იმისა, რომ ეს იყო სუსის მიერ ზოგადად პოლიტიკური ორგანიზაცია. მთელი ეს მაგალითები და მთელი ეს რიგი საკითხები, რომელიც პრაქტიკულად ჩანს ქმედებებში, რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს მიერ განხორციელებულ ქმედებებში, შესაბამისად გვაძლევს, რომ ყარ საფუძველს იმისას, რომ ეს არის სამწუხაროდ ეს არ მინდა რა თქმა უნდა, არის სუსის მიერ კონტროლირებადი ორგანიზაცია. დღეს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს გაუქმებას 7 ორგანიზაცია ოფიციალურად ითხოვს. წერილით საქართველოს მთავრობას და პარლამენტს უკვე მიმართეს. საბოძველში წერენ, რომ სააგენტოს არსებობა არაეფექტურია, მისი გაუქმებით კი შეწყდება ცალკეული რელიგიური ორგანიზაციების კონტროლი და მათ ავტონომიაში ჩარევა. ხელმომწერი ორგანიზაციები ერთობლივ წერილში აღნიშნავენ იმასაც, რომ პირდაპირი ვალდებულების მიუხედავად სოფელ ბუკნარში ბოლო დროს მომხდარი კონფლიქტისას დაპირისპირების აღმოფხვრაში სააგენტოს მონაწილეობა არც კი მიუღია. უხეშად ერევა რელიგიური გაერთიანებების ავტონომიაში და მისი პრიორიტეტი არ არის რელიგიისა და რწმენის თავისუფლების დაცვა. არც ერთ ფუნდამენტურად მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც რელიგიურ გაერთიანებებს აწუხებთ, ეს იქნება რელიგიური დანიშნულების ნაგებობების მშენებლობა, შეუწყნელობების საფუძველზე ჩადენილი დანაშაული და მათზე სახელმწიფოს რეაგირება, საბჭოთა პერიოდში ჩამორთმეული ქონების დაბრუნება და მრავალი სხვა, ამ შემთხვევაში სააგენტო არ იჭერს რელიგიისა და რწმენის თავისუფლების დაცვის მხარეს, ან საერთოდ დუმს ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე. სააგენტოს არაეფექტურ როლზე საუბრობს თეოლოგი თემურ გორგაძეც. ამბობს, რომ ორგანიზაცია მხოლოდ იმისთვის შეიქმნა, რომ ხელი მუსლიმების უფლებების დაცვას შეუშალოს. ვერაფერს ვერ აკვეთებს უფუნქციო ორგანიზაცია, უბრალოდ მისი ერთადერთი ფუნქცია არის მუსლიმების კონტროლი. იმასაც ვერ ახერხებს, მუსლიმებმა თავიანთი უფლებები ან რაღაცა სურვილი, რაც მათი უფლებების რეალიზებაში უნდა გამოიხატოს, მუსლიმებმა ეს რომ ვერ გააკეთონ, ეს არის ძირითადი მისი ფუნქცია. მაგრამ მაგასაც ვერ ასრულებს, თუ სიმართლე გაინტერესებს, უბრალოდ ბუტაფორიად დარჩა და ეგრე დარჩება. ერთ-ერთი ბიუჯეტის მჭამელი ერთ-ერთი ორგანიზაცია. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტომ დღეს არ მოგვისმინა. გვიპასუხა, რომ თემაზე საუბარი აღარ სურთ. გუშინ გაკეთებულ განცხადებაში კი აღნიშნავდნენ, რომ სააგენტოს გაუქმების მომხრე ორგანიზაციებს არასწორი პოზიცია აქვთ, რომ მსგავსი სტრუქტურები მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში მოქმედებს. თუმცა ზაზა ვაშაღმაძეს გაკეთებულ განცხადებაში საქმიანობის შედეგებზე და ეფექტურობაზე არაფერი უსაუბრია. დისტანციურად დედაქალაქიდან კავშირზეა მაკო ღავთაძე, ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ცენტრის წარმომადგენლები. მოგესალმებით, ქალბატონო მაკო, გესმით ჩემი ხმა.
უკაცრავად, როგორც მათყობინებს პროდიუსერი, ჯერჯერობით კომუნიკაცია მასთან ვერ ხერხდება. ჩვენ აუცილებლად მოგვიანებით დავკავშირდებით. ქალბატონ მაკოს სტუდიაში კი ჩვენი სტუმარი არის თემურ გორგაძე, თეოლოგი. მოგესალმებით, ბატონ თემურ. გამარჯობა და მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოდი, ვიდრე რელიგიის სააგენტოს საქმიანობის შესახებ ვისაუბრებთ, მანამდე ბოლოს მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით საინტერესოა თქვენი მოსაზრება. გულისხმობ გურიაში მომხდარ ინციდენტს. თქვენ იყავით იქ ადგილზე, პროცესებს ეცნობოდით. რა შეფასება შეგიძლიათ მისცეთ სოფელში მომხდარ ინციდენტს? გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რომ დავიწყოთ ჯერ ზოგადი სურათის მოხაზვა, საქართველოს რელიგიის პოლიტიკა ძირითადად განხორციელებული არის ხოლმე შემდეგნაირად, რომ ხელისუფლება სანამ რაღაცა არ აფეთქდება, მანამდე არ ახსოვს, რომ ამ ქვეყანაში რელიგიური უმცირესობები არსებობენ და მაგათი უფლებებიც არის დასაცავი. ზუსტად დაახლოებით მსგავს კონტექსტში არის განსახილველი ეს მოვლენაც, ანუ ჩოხატაურის რაიონში სოფელ ბუკნარში განხორციელებული მოვლენაც. მან, სადაც 2020 წლის თებერვალში მუსლიმებმა საკუთარი სახსრებით შეიძინეს ერთ-ერთი მუსლიმისგან საცხოვრებელი სახლი, რომელიც წალკაში გადავიდა საცხოვრებლად, და დაახლოებით 10 თვეა, რაც მან მაქ ჰქონდათ თავიანთი საცხოვრებელი, იკრიბებოდნენ, ლოცულობდნენ და ასე შემდეგ. მე იქ ადგილობრივ პროცესებს რაც გავეცანი, სადღაც ეს ბოლო პერიოდამდე, ანუ 2021-მდე, არანაირი პრობლემა არ ჰქონიათ. 2021-ში იქაური მოსახლეობის ინფორმაციით დირექტორის მიერ, ანუ სკოლის დირექტორის მიერ იქნა წაქეზებული და რაღაცა მსგავსი ეპიტეტებით, ანუ ცუდი ეპიტეტებით იყო საუბარი მუსლიმებზე და აქ, ანუ ქართულ მიწაზე არ გალოცებთ, ქართულ მიწაზე მეჩეთს არ აგაშენებთ. რა მოხდა წლების შემდეგ, თუ თავიდანვე არ იყო მხარეებს შორის უთანხმოება? ორი რამ რაც მე იქ დავინახე მოხდა ის, რომ პირველი, ვიღაცამ გავრცელა ინფორმაცია, რომ მუსლიმები აქ აპირებენ მინარეთის აშენებას და რაც მე იქ დავინახე, ამას არავინ არ აპირებდა, რეალურად მართლა არავინ არ აპირებდა, იმიტომ რომ ეს ფინანსურადაც სახლებთან არის დაკავშირებული და შესაბამისად არც საჭიროება არ იყო ამის და ეს ჭორი ვიღაცამ იქ გავრცელა. შემდეგ ამის საპირისპიროდ მეორე ჭორი გავრცელდა, რომ აქ რადგან ესენი მინარეთის გაკეთებას აპირებენ შესაბამისად. აი, ვინმეს პოზიცია ხო ჩაგეკითხებით, ვინმეს ინტერესი იკვეთება, რომელიმე მხარეს არახან ეს ჭორები და მითები გავრცელდა საფალში? სავარაუდოდ ბევრი მხარის ინტერესი იკვეთება, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის. ხელისუფლების ალბათ იმ კუთხით, რომ ანუ საუბარშიც ატყობი ადგილობრივ ხელისუფლებას ხვდები, რომ რაღაცა არ სიამოვნებთ, ანუ არ სურთ იქ მუსლიმების უფლებები რო იყოს რეალიზებული და დაცული. ეს საუბარშიც ჩანს და ზოგადად ქმედებებში, მათ ქმედებებშიც ჩანს. აი, მარტივი მაგალითი რომ მოგიყვალო, იქვე მიმდებარე სოფლებში რომ გაიაროთ, რაღაცა ნახავთ, რომ რაღაცა გზები ყველა სოფელში კარგია, მაგრამ აი მეჩეთი სადაც არის, აი იმ სოფელში როდესაც მიხვალთ, აღმოჩნდით, რომ რაღაცა აი უზარმაზარი გზის პრობლემა დგას. ანუ ყოველ ფეხის ნაბიჯზე იგრძნობა ხელისუფლების დამოკიდებულება ამ თემის მიმართ. ბუნებრივია, ბუნებრივია. ეს დღეს არ დაწყებულა, ეს პრობლემები არა 95 წლის ვარ და 95 წელიწადია, რაც თავი მახსოვს, მსგავს პრობლემებს ვაწყდები ხოლმე ამ ქვეყანაში. გასაგებია, უკვე ინციდენტი რომ შევაფასოთ, უკვე მომხდარი ფაქტი, თქვენ იყავით იქ ადგილზე, მოლაპარაკდნენ მიუხედავთ ამისა მხარეები, თუმცა ვის მიერ იყო ეს პროვოცირებული და შემდეგ უკვე ეს მოლაპარაკება როგორ ფიქრობთ, რამდენად იძლევა იმის საფუძველს, რომ სამომავლოდ მსგავსი ინციდენტები იქნება თავიდან აცილებული? იქ სადღაც 3 ან 4 მოლაპარაკება შედგა და 4-ვე მოლაპარაკებაზე დაახლოებით იგივე გადაწყვეტილება იყო, რაც ბოლო მოლაპარაკებებისას. ერთი განსხვავებით, რომ ანუ 4-ვე მოლაპარაკების დროს, შემდეგ როდესაც გამოდიოდნენ მომლაპარაკებლები, ანუ ერთ მხარეს თქვათ მუსლიმები, მეორე მხარეს არამუსლიმები, ან ადგილობრივი ხელისუფლება, ან კიდევ სასულიერო პირები და ამბობდნენ, რომ ჩვენ მოვიდით და ამის შემდეგ პრობლემა აღარ შეიქმნება და ამის შემდეგ და ამის შემდეგ არსებობდა ჯგუფი, აჭარიდან ჩასული სხვა ჯგუფი, რომელიც ამ მოლაპარაკებას, ანუ მათ მიერ ამ გაცხადებულ რაღაცა შეთანხმებას არღებულობდა და რა კონტექსტში არღებულობდა, რა იყო მათთვის მიუღებელი და რომელ ჯგუფს გულისხმობთ აქვე რო დავა კონკრეტულად? ანუ ითხოვდნენ, რომ ცენტრალური ხელისუფლებიდან ჩამოსულიყო ვინმე პასუხისმგებელი პირი, ვისი სიტყვაც შეიძლება და ყოფილიყო სანდო, იმიტომ რომ მათ მიაჩნდათ, რომ ადგილობრივი ხელისუფლების და ადგილობრივი
სასულიერო პირების ეს მოლაპარაკება და ადგილობრივი ხელისუფლების ეს სიტყვები დაპირებები უამრავჯერ გვინახავს, მაგრამ მათი ეს სიტყვები და ეს დაპირებები არ არის ხოლმე რეალიზებადი. ამიტომაც ცენტრალური ხელისუფლებიდან ვინმეს ჩამოსვლა, ვინც პასუხს, ვინც საკუთარ სიტყვაზე პასუხს აგებს, ესეთი ადამიანის მიერ არის ეს საქმე მოსაგვარებელიო. Და ჯამში ბოლოს მოხდა ის, რომ ორი დეპუტატი პარლამენტიდან, ერთი წილოსანი და მე მგონი მეორე სგვარი ვასილ ჩიგოგიძე უნდა იყოს, ანუ ამათ ჩაერივნენ და ბოლო მოლაპარაკება მოხდა ამათი მეშვეობით და ნუ რაღაცნაირად ამ ორი დეპუტატის სიტყვა გახდა, ასე ვთქვათ, სანდო, რაც მე ნაკლებად მგონია სანდო დეპუტატის და მითუმეტეს წილოსანის, რომელიც გასაგებია. ბატონო თემურ, ხელისუფლების როლზე აუცილებლად ვისაუბრეთ. მოდი ჯერ ქალბატონ მაკოსთან გავაგრძელებ საუბარს, როგორც მათყობინებენ, ის დისტანციურად არის დედაქალაქიდან. მოგესალმებით ქალბატონო მაკო, გესმით ჩემი ხმა. მოგესალმებით, მესმის კი. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა ჩართულობისთვის. ქალბატონო მაკო, რომ გვითხრათ, თქვენ ხართ ერთ-ერთი ორგანიზაცია ხელმოწერეს, რომელიც პრემიერს გადაუგზავნეთ, რა სითხოვთ თქვენ ხელისუფლებისგან და რამდენად საფუძვლიანი არის თქვენი მოთხოვნა რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს გაუქმებასთან დაკავშირებით? დიახ, უბრალოდ უბრალოდ ეს გუშინ გავრცელებული განცხადების ავტორები ჩვენ არა ვართ, მაგრამ ჩვენ უკვე მრავალი წელია ვითხოვთ და ვიზიარებთ ამ განცხადების სულისკვეთებას. ჩვენი ორგანიზაცია ტოლერანტობის და მრავალფეროვნების ინსტიტუტი ფაქტობრივად ამ სააგენტოს შექმნიდან მალევე გაჩნდა უკვე კითხვები, რა მიზანს ემსახურებოდა სააგენტო, რომელიც შეიქმნა 2014 წელს პრემიერ-მინისტრთან, პრემიერის დაქვემდებარებაში და ფორმალურად მისი მანდატი არის კონსულტაციები გაუწიოს რელიგიასთან დაკავშირებულ საკითხებზე პრემიერს და მთავრობას. თუმცა იმ თავითვე კითხვები გააჩინა იმან, რომ შეიქმნა აბსოლუტურად ჩუმა და არავისთან კონსულტაციები, არც რელიგიურ ორგანიზაციებთან არ ყოფილა და საერთოდ რა საჭიროება იყო ამ სააგენტოსი. მისი მუშაობის პროცესში გამოჩნდა, რომ ადამიანის უფლებები და ისეთი ფუნდამენტური უფლება, როგორიც არის რწმენისა და რელიგიის თავისუფლება, სააგენტოს მიზნებში არ არის და ის უფრო მეტად ორიენტირებულია, რომ ჩაერიოს ავტონომიაში რელიგიური ჯგუფების საქმიანობის და ძირითადად ესახება არადომინანტურ რელიგიურ ჯგუფებს, გარკვეულ რაღაც კონტროლის მექანიზმების შექმნას, კანონმდებლობის რაღაც გაუარესების კუთხით. ძირითადად მისი ნაბიჯები ყოველთვის არის მიმართული რელიგიის თავისუფლების შეზღუდვისკენ, იმის ნაცვლად, რომ ემსახურებოდეს პირიქით რელიგიის თავისუფლების კუთხით. ეს კარგად ჩანს ხოლმე, ეს მისი რაღაც კონტროლის სურვილი მუსლიმებთან ურთიერთობაში. რატომ აქვს ქალბატონო მაკო ხელისუფლებას სურვილი, რომ აკონტროლოს მუსლიმი თემი? თქვენ როგორ შეგიძლიათ ეს პროცესები, რაც ვითარდება რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს მხრიდან, რა ეფუძნება და რა არის მათი მთავარი მიზანი? არ ვიცი რა მიზანი აქვთ, მაგრამ შედეგი არის ძალიან ცუდი და ცალსახად ის არ არის რაღაც კონსტიტუციიდან, სამართლიანობის პრინციპიდან ამომავალი მიზნები და ხშირად საუბარია ხოლმე უფრო რაღაც უსაფრთხოების კონტექსტში, ვიდრე უფლებების კონტექსტში. და თუ კი უსაფრთხოების საკითხს განვიხილავთ, ზუსტად აი ასეთი მეთოდებით მუშაობა, ასეთი ურთიერთობა მოქალაქეებთან, რელიგიურ ჯგუფებთან პირიქით უსაფრთხოების რისკებს აჩენს და არა ამცირებს. ამიტომ იმ თავითვე არასწორი ფორმა არის არჩეული საურთიერთოდ. სავარაუდოდ მას უნდა რომ რაღაც მეტი ბერკეტი ქონდეს კონტროლის და თვითონ იღებდეს სახელმწიფო გადაწყვეტილებებს რელიგიური ორგანიზაციების საქმიანობასთან დაკავშირებით. თვითონ მუსლიმები აღნიშნავდნენ იგივე სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამართველოს შემთხვევაში, რომ ერევა სახელმწიფო და სუსი უმაღლესი თანამდებობის სასულიერო პირების დანიშვნის თანამდებობის დანიშვნაში, რაც ყოველად მიუღებელია ამ სეკულარული. ზუსტად ამაზე მინდა კითხოთ. მესამე სექტორის, მათ შორის რელიგიური თემიც და თეოლოგთა ნაწილი მიიჩნევს, რომ აი სუსის კონტროლის ქვეშ არის ეს
სააგენტომ. Რა შეფუძნება ეს განცხადებები? Მე არ შემიძლია, არანაირი მტკიცებულება არ მაქვს, რომ ეს ასე ცალსახად ვამტკიცო. Მე უბრალოდ ვისაუბრებ ფაქტებზე, შემიძლია ვისაუბრო ფაქტებზე და აქედან გამომდინარე რაღაც დასკვნები შეიძლება გაკეთდეს და იმ საკითხებზე. Თქვენ რა ხედავთ? Თქვენი ორგანიზაცია იკვეთება სუსტის ინტერესი? Თქვენ მაგალითად ხედავთ იმას, რომ სააგენტო როგორც კი დაფუძნდა, პირველივე დოკუმენტი, რომელიც მან შეიმუშავა, ეს არის სახელმწიფოს რელიგიური პოლიტიკის დოკუმენტი. Ანუ სახელმწიფოს ხედვა, როგორი უნდა იყოს მისი რელიგიური პოლიტიკა, საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, ხო? Და პირდაპირ ჩაწერა, რომ უმცირესობები რელიგიური, განსაკუთრებით კი საზღვრისპირა რეგიონებში მცხოვრები უმცირესობები უნდა განიხილებოდეს უსაფრთხოების საკითხში. Ანუ მოქალაქეებს რელიგიის თავისუფლების თემას უყურებს უსაფრთხოების და არა ადამიანის უფლებების ჭრილში. Ანუ იქვე ითქვა ეს. შემდეგი მცდელობა იყო მუდმივად, რომ მიიღოთ და ეს სურვილები ალბათ არ გამქრალა, რომ მიიღონ რაღაც სპეციალური კანონი რელიგიის შესახებ, იმიტომ რომ დღეს მოქმედი კანონმდებლობა, კონსტიტუციის და კანონმდებლობაც კარგია, მეტნაკლებად ლიბერალურია და კანონმდებლობით დაცული არის რელიგიის თავისუფლება და თუ კი ასეთი რაღაც კანონები იქნება მიღებული, მე ვთქვა, დააკანონებს სახელმწიფო იმას, რასაც პრაქტიკაში აკეთებს, აი უკანონოდ, როცა არაშენებინებს მაგალითად მეჩეთს ან არ ვიცი, შეიძლება რაღაცა რეგისტრაცია. გასაგებია. ქალბატონო მარკო, გადაწყვეტოს მინარი რელიგია. რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარე ზაზა ვარშაყმაძე გამოიხმაურა მესამე სექტორის მიმართვას და განაცხადა მათ საპასუხოდ, რომ სააგენტო წარმატებით ართმევს დაკისრებულ მოვალეობას. ამ ფონზე და ამ განცხადების პარალელურად თქვენ და მესამე სექტორს რამდენად აქვს იმის მოლოდინი, რომ ხელისუფლება ითანამშრომლებს მესამე სექტორთან და რამდენად ჩანს მზაობა ამ ეტაპზე, რომ თქვენი მოთხოვნები იქნება გათვალისწინებული? ხო, აი წარმატებით რამდენად აღწევს ეს უბრალოდ საქმიანობიდან გამომდინარე უნდა ჩანდეს, თუნდაც მათ მიერ მომზადებული ყოველწლიური ანგარიშები, რომ ნახოთ რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოზე. მას პირდაპირ ევალება ადამიანის უფლებათა სამთავრობო გეგმით, ეს არის მთავრობის გეგმა, როგორ უნდა იმოქმედოს, და რელიგიის თავისუფლების სფეროში ევალება კონკრეტული დავალებები, მიმართულებების შესრულება. ასეთ დავალება მას ჰქონდა მიცემული, რომ მაგალითად კანონმდებლობაში არსებული უთანასწორობა, როცა მხოლოდ ერთს აქვს რაღაცა უფლებები და სხვებს არა და ასეთები არსებობს, მაგალითად მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესია რო სარგებლობს რაღაცა უფლებები და სხვები ვერ, აი ასეთი უთანასწორობა აღმოეფხა. ეს პირდაპირ მთავრობისგან ჰქონდა დავალებული მას და საერთოდ არც ერთი წინადადება საკანონმდებლო მას არ მოუმზადებია და მოგეხსენებათ, ჩვენ ვდაობთ საკონსტიტუციო სასამართლოში აი ამ დისკრიმინაციულ ნორმებს. ეს ერთი რიგითი მაგალითი, ხო? ან ფორმალურად მე არ ვიცი რა საქმიანობა აქვს ესეთ საჯაროდ განხორციელებული გარდა ინტერრელიგიური კალენდარის და რუკის გამოცემისა. რაც შეეხება რეალურ პრობლემებს, პრობლემებზე საუბარს, არც ერთი განცხადება წლების განმავლობაში არ გაუკეთებია სააგენტოს რელიგიური ნიშნით მოტივირებულ დანაშაულებზე და ამ პრობლემებზე. და აი ეს პრობლემები რო არსებობდა წლების განმავლობაში და გამოუძიებელი საქმეები, იმან მიგუყანა ზუსტად უკნარი შემთხვევამდე, როდესაც განმეორდა, ხო, მსგავსი შემთხვევა. ქალბატონო მარკო, ზუსტად აქვე მინდა კითხოთ, აი ბუკნარში განვითარებული მოვლენების შეფასებაც იქნება თქვენგან საინტერესო. რა დაინახეთ თქვენ ამ პროცესში და აი დაპირისპირებული მხარეების შემდეგ ხელისუფლების როლზე, რომ გავამახვილოთ ყურადღება, რამდენად იყო თანმიმდევრული ხელისუფლების პოლიტიკა ამ შემთხვევაში? პირველ რიგში ვიტყვი, რომ მოხარული ვარ, რომ შედარებით მალე აღმოიფხვრა ეს პრობლემა და იმედია, რომ აღმოფხვრილია და აღარ გაგრძელდება ასეთი უხეში ფორმით ადამიანის უფლებების შეზღუდვა და შელახვა. ამისი წინაპირობა იყო მაგალითად ის, რომ 2012-2016 წლებში მოხდა 8 მსგავსი ტიპის დანაშაული მუსლიმების წინააღმდეგ, დევნის, მათთვის რელიგიური წესის შესრულებისათვის ხელშეშლის და სხვა გემახსოვრებათ, ხო, ეს შემთხვევები ნიგზიანში დაიწყო. დიახ, ქობულეთში მათ შორის. ოქტომბერში, მოყვამერე, სამთაწყაროში, წინწყაროში, მოხეში, ჭელაში,
კობულეთში, სოფელ ადიგენში და ციხის ძირის შემთხვევაში გამახსოვრებათ. აი ამ 8 საქმიდან ერთადერთი რომელიც გამოიწვია სახელმწიფომ იყო ეს ციხის ძირის შემთხვევა, როდესაც თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები მოქალაქეებს აჩერებდნენ საავტომობილო გზაზე და თხოვდნენ მათ ჯვრები ეჩვენებინათ და ვისაც ჯვარი არ ჰქონდა შეურაცხყოფას აყენებდნენ. ხოლო ეს შემთხვევა არის იმ 8 შემთხვევიდან გამძიებული. ალბათ ესეც ნიშანი და სიგნალი იყო სწორედ იმ ადამიანებისთვის, რაც ახალისებს ეს დაუსჯელობა, ახალისებს დანაშაულს, როდესაც ადამიანებმა იციან, რომ ისინი საკუთარი ქმედებისთვის არ ისჯებიან. ალბათ ახალისებს ეს სახელმწიფო პოლიტიკა ზოგადად დომინანტური რელიგიური ჯგუფების მიმართ, მაგალითად პანდემიის დროს 2020 წელს, აი ეს დამოკიდებულება კარგად გამოჩნდა, მაგალითად კომენდანტის საათის შემთხვევაში, როცა სხვადასხვა რელიგიებს არ ქონდათ გადაადგილების უფლება. აი ეს დაწესდა შეხვედრები, მაგრამ ერთი რელიგიური ჯგუფისთვის გამონაკლისები არსებობდა და ბოლოს უკვე შობის აღნიშვნასთან დაკავშირებით დეკემბერში ვიცე-პრემიერმა პირდაპირ განაც, ხო, იმ პერიოდში მანამდე განაცხადა, ძალიან საგანგაშო განაცხადება გააკეთა პრემიერ-მინისტრმა, რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებლური სახელმწიფო, ესე სიგნალი არის ზუსტად მოძალადეებისთვის, ალბათ და შემდგომ უკვე ვიცე-პრემიერმა შობასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ უმრავლესობა, რადგან უმრავლესობა არის მართლმადიდებელი ეკლესია, ამიტომ უშვებენ გამონაკლის. ანუ მოქალაქეები სახელმწიფომ დაყო უმრავლესობად და უმცირესობად და არა ადამიანებად. ადამიანის უფლებები სწორედ თითოეული ადამიანის უფლება არის და ასე დაუნაწილა ვინ რა ხარისხით ისარგებლებს ფუნდამენტური უფლებებს. ესეც ახალისებს, რა თქმა უნდა, ამ მდგომარეობას და ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ბათუმში მაგალითად, როდესაც წლებია აყურებინებ მოსახლეობას, როგორ ლახავ უფლებებს და ღირსებას შენი მოქალაქეების და აიძულებ მათ ილოცონ მიწაზე ღია ცის ქვეშ. ამას, ხო, აი ამას აიძულებს სახელმწიფო. აი ეს ყველაფერი, ეს პოლიტიკა, ეს დისკრიმინაცია, ეს არასეკულარული დამოკიდებულება ახალისებს უბრალოდ მსგავს ქმედებებს, რაც მოხდა ბუკნარში. მადლობა ქალბატონო მაკო ჩართულობისთვის, გემშვიდობებით. გადმოვდივართ ისე სტუდიის სტუმართან და ჩვენ საუბრობთ ვიდრე ქალბატონი მაკო ჩაგვერთვებოდა, ბატონ თემურ, ხელისუფლების როლზე ბუკნარში თქვენ რა დაინახეთ, რამდენად ეფექტური იყო და დროული ხელისუფლების რეაგირება და რამდენად იყო თანმიმდევრული და სწორი მხარეებს შორის ურთიერთობების გარკვევისას? როგორც დასაწყისშივე ვთქვი, ანუ ხელისუფლებამ რეალურად ხელისუფლებამ ჩაერთო მაგამ ბავში მაშინ, როდესაც აფეთქდა და ბოლო წვეთი, ანუ მაშინ, როდესაც ვიღაცას ქვა ეს როლა და თავი გაუტეხა და ადამიანებს დაჭირდათ ქირურგიული ჩარევა. მანამდე სახელმწიფოს ფუნქცია ეგ არის, რომ მანამდე იქ სიტუაციაში გაერკვეს და რეალურად სახელმწიფოს პოლიტიკა ხომ, ანუ წლებია უყურებთ სახელმწიფოს მუსლიმების მიმართ განსაკუთრებით პოლიტიკა აქვს შემდეგნაირი. მე მგონი მე არ მისმოდა, მაგრამ მე მგონი სიუჟეტში ქართვაში ქალბატონი მაკოც საუბრობდა. რელიგიის სააგენტოს დღესაც კი უდევს ოფიციალურ ვებგვერდზე, სავიანთ ვებგვერდზე 2015 წელს დამტკიცებული სტრატეგია, სახელმწიფო სტრატეგია, და მე როდესაც საუბარი მქონდა, რომ ეს რატო გიდევთ, ესეთი აზრი ჰქონდათ მას ჩემთან, პირადად ვესაუბრობდი ბევრ წარმომადგენლის რელიგიის სააგენტოსას, რომ ეს არ არისო დამტკიცებულიო, უბრალოდ სამუშაო ვერსია დევსო და იქ უწერიათ, რომ ანუ პრობლემა არის და სახელმწიფოს ინტერესებს ეწინააღმდეგება, სახელმწიფოსთვის გამოწვევა ის ამბავი, რომ თურმე აჭარაში ქართველი მუსლიმები ცხოვრობენ და პარალელურად იქვე ახლოს არის მესაზღვრე თურქი. ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს ეკუთვნის ეს გამონათქვამი. სახელმწიფო სტრატეგია თქო, მაგას იგულებით, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის გამოთქმა, რომ სახელმწიფოს უწერია ოფიციალურად რელიგიის სააგენტოს ვებგვერდზე უწერია ეს ამბავი, რომ აი არა, მე ვგულისხმობ ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა მუსლიმები და ქართველები დაყო კომენტარში. ანუ საუბარი გაქვს წილოს ან რომლის სიტყვასაც ვენდეთ და რომლის სიტყვის ნდობის ფასადაც გვაქვს დღეს ჩვენ ახლა ბუკნარში. გასაგებია. აი მოდი ვისაუბროთ რელიგიის სახელმწიფო სააგენტოსთან დაკავშირებით. 7 არასამთავრობო ორგანიზაცია ითხოვს ამ ორგანიზაციის გააუქმებას და პრემიერს უკვე მიმართეს წერილობით. თქვენს უწოდებთ ამ სააგენტოს, მე როგორც ვიცი, ბუტაფორიას. რატომ გაქვთ ეს განცდა? რატომ ფიქრობთ, რომ ეს ორგანიზაცია, რომელსაც გააჩნია კონკრეტული მისია და სტრატეგია, ვერ ართმევს თავს?
კი, ეს ორგანიზაცია არის ჩვეულებრივი ბუტაფორია და იცით რატომ. ანუ მისი სტრატეგია არანაირი არ გააჩნია, აქედან დავიწყოთ, მოდი. მისიაში უწერია, რომ მას აქვს რეკომენდაციის ფუნქცია. ანუ მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, თქვათ თუ მუსლიმებს აქვთ პრობლემა ბათუმში, ბათუმის მეჩეთთან დაკავშირებით, რელიგიის სააგენტოს აქვს რეკომენდაციის ფუნქცია. ანუ ბათუმის მერიას მისცემს რეკომენდაციას, რომ მუსლიმებს მიეცით მეჩეთის მშენებლობის უფლება. რეალურად ამასაც არ აკეთებს, ამიტომაც არის ბუტაფორია. რატომ არ აკეთებს თქვენი აზრით ამას, როცა დღის წესრიგში დგას საკითხი მწვავედ? ეს ერთ-ერთი მაგალითი იყო. არც არ გაუკეთებია მსგავსი რამ. ანუ როდესაც რაღაცა მუსლიმების პრობლემები დგება, არ მსმენია მე ერთი რეკომენდაცია რას ნიშნავს, როდესაც სამართლებრივი მხარეა სახელმწიფოს მიერ ოფიციალურად შესასრულებელი ამბავი არის ეს და ამას რეკომენდაცია არ ჭირდება. ანუ ჩვეულებრივი ამბავი არის ვინმეს რეკომენდაცია რატომ, როდესაც კანონში და კონსტიტუციაში გიწერია, მაგრამ მიუხედავად ამასაც რომ შეეშვათ, ანუ ის როდესაც მუსლიმების უფლებების შელახვა დგება და მის ბრძოლისთვის მუსლიმები კონკრეტულად მუსლიმებს ვსაუბრობ ამ შემთხვევაში ბრძოლა, ანუ მისი აღსულებისთვის მუსლიმები ბრძოლას იწყებენ, მაშინ არასოდეს არ ხდება ხოლმე რელიგიის სააგენტო მუსლიმების მხარეს იდგეს და სახელმწიფოსთან რაიმენერად ცდილობს მუსლიმების პრობლემის მოგვარებას. ეს ასე იყო ჩელაში. ის ჩართულობაზე საუბრობენ, ვრის საფუძველზე საუბრობს მხარეები ამას, რა იკვეთება, რომ ის სუსის ინტერესებს ატარებს ეს სააგენტო? თუ ზუსტად მახსოვს, მე მგონი ბახტაძე იყო პრემიერი, რომელმაც მოვიდა და განაცხადა, რომ სახელმწიფო სააგენტოს აუქმებთ. და მაქსიმუმ 2 კვირა თუ 3 კვირა დაჭირდათ, რომ ბახტაძესთვის ეს ამბავი გადაეფიქრებინათ. და იცით როგორი ამბავი, ანუ მე სამთოში მუშაობის პერიოდში პირადი შეხებებიც მქონია რელიგიის სააგენტოსთან და ანუ პირადადაც მინახავს მათი მუშაობის სტილი და რეალურად როგორი სტილი აქვს? ბოდიში ამ სლენგისთვის ფეხებზე კიდიათ ყველაფერი. ეს არის მაგათი სტილი. ერთადერთი ფუნქცია აქვთ, ეგ ფუნქციაც პოლიტიკურად შეთვისებული ფუნქცია აქვთ. სასურველი იქნებოდა ბოდიში აქვე გეტყვით, რომ რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენელი რომ მონაწილეობდეს ამ გადაცემაში, ორი დღის განმავლობაში ჩვენ ველოდებოდით მათგან პასუხს, თუმცა გაურკვეველი და ბუნდოვანი მიზეზებით უარი თქვეს გადაცემაში. არ დაჯდება, ანუ თუ მარტო მას მოიწვევთ, ანუ მინახია ბევრ მედიაში. ანუ ბუნებრივია ჩვენ მარტოც შევთავაზეთ. კი, ბევრ ტყუილის გარეშეც. ბევრ ტყუილის სიტყვის, რომელიც შეიძლება, ანუ თქვენ ნახან სპეციფიკიდან გამომდინარე შეხება არ ქონიათ. ბევრი ისეთ, მაგალითად ერთ-ერთი ცნობილი ტყუილი აქვთ ასეთი, რომ მუსლიმებს გადაეცათ რაღაცა ამდენი და ამდენი მეჩეთი. იცით ეს რა არის რეალურად? აი, ხულოში სოფელ ღორჯუმში ბაბუა ჩემმა რომ მეჩეთი აშენა, რელიგიის სააგენტო კი არა, საბჭოთა კავშირი რო იყო და რო აშენა ბაბუა ჩემმა მეჩეთი, უბრალოდ რელიგიის სააგენტომ მასაც არ გაუკეთებია რეალურად ეს ამბავი, ანუ ჩვეულებრივი ამბავი იყო, დარეგისტრირების საკითხი აქ. უბრალოდ ეს დაურეგისტრირდა მუსლიმებს და რელიგიის სააგენტო ამას თაკუთარ თავზე იბრალებს, რომ იცი რა გადავეცი. მაგრამ როდესაც დგება საკითხი, რომ ის ქონება, რომელიც ბაბუა ჩემის აშენებული, ანუ ზოგადად ბაბუა ჩემზე არ გულისხმობ, ანუ ზოგადად მუსლიმების ფუნქციონირებადი მეჩეთები არ არის და რაღაც სხვა შენობებია, ამის გადაცემაზე როდესაც დგება საკითხი, აი მაგალითად მოგვეცით რაღაცა, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს ჩვენი იყო, მაგ შემთხვევაში რელიგიის სააგენტოს ერთადერთი ამბავი აქვს, რომ უბრალოდ არ იძლევა. ანუ არც რეკომენდაციას არ იძლევა, არათუ მას ისედაც არ შეუძლია რეგისტრაციაში გატარება, მაგრამ რეკომენდაციასაც არ იძლევა და ამას ტყუილს ამბობს, უბრალოდ მოვა და ამას თქვენთან იტყვის როგორც ფაქტი და თქვენ ხო ეს სპეციფიკიდან გამომდინარე არ გეცოდინებათ და ხალხი დაიჯერებს, რომ თურმე სიმართლეს ამბობთ, ჩვეულებრივ ტყუილიანი მედიის კითხვებს გაურბიან, მათ შორის დღემდე არ გვინახავს ჩვენ სააგენტოს ანგარიში წარმოედგინოს საზოგადოებისთვის. დამოკიდებულებები აჭარაში როგორი არის? თუ გაქვთ წარმო მაგალობა არის ბუნებრივი აქ მოქმედი და რელიგიურ კომპენსიებსა და სააგენტოს შორის დამოკიდებულებები და თანამშრომლობები როგორი არის და თუ ყოფილა როდესმე თქვენ კომუნიკაცია? იცი რა, ანუ აჭა ეგეც სასაცილო ამბავი არის. რელიგიის სააგენტოს წარმომადგენლობები გახსნია აქ, აბა გამოიცანეთ რომელ რაიონებში? სამცხე-ჯავახეთი, ანუ სადაც სომხები ცხოვრობენ, აჭარაში, ქვემო ქართლი, სადაც აზერები ცხოვრობენ, აზერბაიჯანელები, ანუ და აჭარაში. ანუ და კითხვა მქონდა მე მაშინ, რომ სვანეთში არ გჭირდებათ რელიგიის წარმომადგენელი? რატომ აქ? ანუ რატომ იქ, სადაც რელიგიური ან რა პასუხი მიიღეთ, როცა ეს კითხვა დასრულდა? ჩვენ დამცინავი პასუხი, ანუ არანაირი პასუხი არა, ჩვენ დამცინავი პასუხი და აქდანაც ჩანს, რომ გასაკონტროლებელი ხალხი ვინც არიან, იქ ნიშნავენ საკუთარ წარმოებას. რა შეძახეთ თქვენ დამცინავ პასუხს? აი, იცით რა, ჯერ მაგას ვერ წვდებით და თქვენი პრობლემების მოსაგვარებლად უფრო მუშაობთ, თორემ სვანემს ისედაც პრობლემები არ აქვს. აი,
ეს იყო რაღაცა ამგვარი პასუხი და თან ირონიული ტონი, ანუ მათაც იციან მე რას ვეკითხები, მათაც იციან რომ რატომაც დანიშნეს ამ რაიონებში წარმომადგენლები, უბრალოდ რახან პასუხი არა გაქვს, რაღაცა იუმორში უნდა გაატარო ხოლმე. გასაგებია. მოლოდინი როგორი გაქვთ თქვენ არასამთავრობო სექტორის მოთხოვნაზე პრემიერი რა გადაწყვეტილებას მიიღებს? ან საერთოდ თუ გამოეხმაურებას აქვს? სრულიად დარწმუნებით ჩემი ძილა გითხრათ, რომ ან არ გადაწყვეტილებას არ მიიღებს, ისე გააგრძელებს რელიგიის ეგრეთ წოდებული სახელმწიფო სააგენტო ფუნქციონირებას, როგორც აგრძელებდა, იმიტომ რომ მაგ სააგენტოს გაუქმება რეალურად ნიშნავს აი მუსლიმების და არამარტო მუსლიმების უფლებების პირდაპირ დაცვას. იცით ამაში რა სულისხმობ? მაგალითად, რა გაიძახის რელიგიის სახელმწიფო სააგენტო, რომ მუსლიმებს რაღაცა საბჭოთა კავშირის დროს კომპენსაციის ფარგლებში რაღაცა დაფინანსება. როდესაც ბიუჯეტიდან დაფინანსება გამოიყოფა, საქართველოს საპატრიარქო პირდაპირ ჩასმული არის ბიუჯეტში და ეს რო არ მომხდარიყო, რომ სხვა რელიგიებიც მას არ გასთანაბრებდა და პირდაპირ ბიუჯეტში არ ჩაესვათ, ამიტომაც გააკეთეს რელიგიის სახელმწიფო სააგენტო, ფული ბიუჯეტიდან მიდის სახელმწიფო სააგენტოში, იქ რაღაც ნაწილი ჩვეულებრივად პრემიებში, ხელფასებში, გულავში, ბოდიში ჟარგონისტვის და მაგრამ მანქანებში, საწოებში ხარჯება და შემდეგ მიდის რელიგიურ უმცირესობებისკენ. ანუ მაშველი უბრალოდ შუა გოლი გააკეთეს, მეტი არ არის ფუნქცია არა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, გემშვიდობებით ბატონ თემურ, მე აქვე მაყურებლისთვის ვიტყვი, რომ ბუნებრივია ჩვენ შევთავაზეთ გადაცემაში მონაწილეობა რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს მათ შორის მოფთს, თუმცა ისინი გადაცემაში მონაწილეობაზე უარი აცხადებენ, თუმცა არგუმენტები ჩვენ მათგან ვერ მოვისმინეთ. ახლა პოზიციაში რეკლამისტურა რამდენიმე წუთში სხვა სტუმრებით და სხვა თემით დავბრუნდით.